პირველივე კითხვით მინდა გადმოვიდე, ჯერ მინდა საზოგადოებას ავუხსნათ. ბევრი პაციენტი ყავთ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ პაციენტები რომ მოდიან, არ იციან რას ნიშნავს პერიოქირურგია, იმიტომ რომ მე რამდენიმე ადამიანს ვკითხე და ცოტას არ ვკითხე, ვეკითხები რა არის პერიოქირურგია და არ არის ცნობადი ჩვენი მაყურებლისთვის რა არის პერიოქირურგია, გთხოვთ აკითხსნათ. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის და ნამდვილად თქვენი გადაცემა არის ერთ-ერთი საშუალება, რომ ამაღლდეს ცნობიერება და უფრო გაერკვნენ ჩვენი პაციენტები, ვის მიმართონ, როდის და შეინარჩუნონ ჯანმრთელობა. ამ კითხვისთვის დიდი მადლობა. ესე ცოტა შორიდან დავიწყებ მოყოლას. პაროდონტოლოგია, ეს არის სტომატოლოგიის ერთ-ერთი მიმართულება, რომელიც 1991 წელს ევროპაში აღიარეს როგორც ცალკე დარგი. სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში ჯერჯერობით არ არის ეს ცალკე დარგად აღიარებული, თუმცა ეს კვალიფიკაცია რა თქმა უნდა გვჭირდება. ამიტომ ექიმებს გვიწევს ხოლმე გადამზადება სხვადასხვა კურსების ან სარეზიდენტო პროგრამების სახით, თუნდაც საზღვარგარეთ. და რადგან საქართველოში ცალკე დარგი პაროდონტოლოგია არ არის, გვიწევს რომ სხვა სპეციალობა გავიაროთ ჯერ, ამ შემთხვევაში ყველაზე უფრო ახლოს არის ყბასახის ქირურგია და მე ანუ თქვენ ხო ჯერ გაიარეთ ყბასახის ქირურგიის? კი, მეც ყბასახის ქირურგი ვარ ლიცენზიით, ასე ვთქვათ, საქართველოს საექიმო საქმიანობა, მე მაქვს ყბასახის ქირურგიაში და მე უკვე კვალიფიკაცია მაქვს დამატებით გავლილი უკვე პაროდონტოლოგიაში. პაროდონტოლოგიაში არის ორი დიდი ნაწილი, ერთი არის კონსერვატიული ნაწილი და მეორე ქირურგიული და თუ მხოლოდ ქირურგიაში მუშაობს ექიმი, მაშინ ვეძახით ამას პაროდონტოლოგს, ქირურგს, ანუ პერიოქირურგს. როდის უნდა მოვიდეს პაციენტი პერიოქირურგთან, ეს ესეთი კითხვა, რომ პირდაპირ ქირურგი სჭირდება თუ არა, ამას ალბათ ვერავინ განსაზღვრავს თვითონ, ჯობია რომ ჯერ ვიზიტი იყოს მის მკურნალ ექიმთან, ექიმი თერაპევტი ან ექიმი პაროდონტოლოგი, ვინც აკეთებს სკრინინგს და ამის სამართებს ქირურგიაში მერე პაციენტს. აი, როდესაც არის გინგივიტი და პაროდონტიტი, ხო? აი, რა განსხვავება ჯერ რა არის გინგივიტი და პაროდონტიტი? რა განსხვავებაა მათ შორის? ნახეთ, როდესაც გრძილებიდან გვაქვს სისხლდენა, ეს არ უნდა ჩაითვალოს ნორმად. და ხშირად არის ხოლმე ეს წარმოდგენა, რომ სისხლდენა და იქ დამთავრდა ის ნიშანი, თითქოს ამის იქით არაფერი არ ხდება. სინამდვილეში აი ამ სისხლდენის უკან დგას ორი დაავადება, გინგივიტი და პაროდონტიტი. გინგივიტი არის პირველი ფაზა დაავადების, როცა მხოლოდ გრძივლის ზედაპირზე არის ანთება. და პაროდონტიტი არის უკვე აი ამ მის განვითარება. მეორე ფაზა, როცა ზედაპირიდან გადადის უფრო ღრმად, ეს არის გრძილ ქვეშ პაროდონტის ქსოვილებზე, ძვლოვან ქსოვილზე. ეს არის ზედაყბის და ქვედაყბის ძვალი და როცა უკვე ძვლოვან ქსოვილზეც არის ანთება გავრცელებული, აი მაშინ ვეძახით პაროდონტიტს უკვე ამ ანთებით დაავადებას. და თვითონ რამდენად საშიშია ეს კბილებისთვის, როდესაც პაციენტს აი დაეწყოს სისხლდენა. ეს სისხლდენა რა თქმა უნდა არ არის ძალიან თვალსაჩინო. ელემენტარულად თქვა თვითონ ჯაგრის სიხმარების დროსაც, ანუ შეიძლება იყოს ეს უკვე ნორმა არ არის, როგორც თქვით, ხო? იმიტომ რომ როდესაც უკვე ხშირად ყოველდღიურად გაქვს ეს პრობლემა, ალბათ მიდიხარ უკვე სტომატოლოგთან, რომ გაარკვიო რა. აი ნახეთ, კარგი აქცენტი არის, რა არის ნორმა და რა შეიძლება მივიჩნიოთ განგაშად, ხო? აი ბოლო 2017 წელს იყო ახალი გაიდლაინი ჩვენთან პაროდონტოლოგიაში და აღმოჩნდა ესეთი რამ, თუ კბილების ხეხვის დროს მხოლოდ ერთ წერტილში, მაგალითად ზედაყბაზე უკანა მიდამოშენ, სადღაც თქოთ წინა კბილთან, შევამჩნიეთ სისხლდენა და ჩვეულებრივი ჰიგიენით, დილასაღამოს გახეხვით, დაახლოებით 3 დღეში ამან გაიარა, ეს ნიშნავს, რომ იყო უბრალოდ ტრაუმული გაღიზიანება, აი რაც თქვენ აღნიშნეთ, შეიძლება უხეშად გავიხეხე იმ მომენტში. შეიძლება გავიღიზიანე საკვებით, მზესუმზირით, სუხარით მაგალითად. და მართლა არ არის სასურველი, რომ ყველა ესეთ პატარა გამოვლინებაზე იმ წუთში ექიმთან გარბოდეს პაციენტი, ხო? ანუ დავაკვირდეთ 3 დღის მანძილზე, თუ 3 დღეში გადის ეს სისხლდენა და იგივე ადგილს რო ვიხეხავ, აღარ მაქვს ეს ჩივილი, ნიშნავს, რომ ეს ტრავმა იყო, ეპითელიზაცია მოხდა 72 საათის განმავლობაში და არაფერი დამატებითი მკურნალობა ამას არ ჭირდება. მაგრამ არსებობს მეორე ტიპის სისხლდენა, როცა არა მხოლოდ ერთი წერტილიდან, არამედ დიფუზურად, სხვადასხვა უბანში, ზედაყბაზეც, ქვედაყბაზეც, ყველგან მომჩნევს სისხლდენას, ეს უკვე ნორმა არ არის.
აქ უკვე არის ან გინგივიტი, ან პაროდონტიტი. როგორც აღვნიშნეთ, გინგივიტი დასაწყისია, ხო? ესე იგი, თუ პაციენტმა ყურადღება არ მიაქცია აი ასეთ სისხლდენას, დასაწყის პროცესს და გავიდა 1 თვე, 2 თვე და 3 თვე და ის მიიჩნევს, რომ არაუშავს, აი მერე გადადის ეს დაავადება შედარებით უფრო ღრმა და რთულ პროცესში, რასაც პაროდონტიტი ქვია და აი აქ ვართ ჩვენ ხოლმე ექიმები ყველაზე მთავარი, ასე ვთქვათ, მესიჯის მიმწოდებლები პაციენტებთან, რომ არ გავუშვათ ეს მომენტი, როცა გინგივიტი გადავა პაროდონტიტში და რატო? გინგივიტი არის 100%-ით შექცევადი დაავადება, ანუ აღდგება. იდეალურად აღდგება ქსოვილების ჯანმრთელობა მკურნალობის შემთხვევაში 100%-ით და ზუსტად ისეთივე ჯანმრთელი ადამიანი, როგორც დაავადების დაწყებამდე იყო და პაროდონტიტი ვერ აღდგება 100%-ით. ანუ შეიძლება ქრონიკულ პროცესად იქცეს, ხო? დაახლოებით. ქრონიკულ პროცესად არ უნდა დავტოვოთ, მაინც უნდა მივიყვანოთ გაჯანსაღებამდე, მაგრამ ქსოვილები მოცულობაში მცირდება. ღრძილი პატარავდება და ძვალი პატარავდება და ჩვენ აი პაციენტი ესე ხედავს, რომ გავუშიშულ და მოუშიშულ და კბილი გარშემო. იმიტომ რომ იმ ანთების ფონზე დაზიანდა ღრძილი, დაზიანდა ძვალი, მერე ჩვენ გავაჯანსაღეთ, მაგრამ ის აღარ გაიზრდება ხელახლა. იმ ზომებს ვეღარ მიაღწევს და ისე ვეღარ შემოეკვრება კბილს გარშემო, როგორც მანამდე იყო. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი მესიჯი პაციენტებისთვის, რომ თუ 3 დღეში არ გადის ანთება, თუ ეს სისხლდენა სხვადასხვა უბნიდან არის და გაგრძელდა 1 კვირა და 2 კვირა, აღარ უნდა ამას დაცდა, აუცილებლად მივდივართ პაროდონტოლოგთან, ვინც გააკეთებს კვლევას, დაწერს დიაგნოზს, ეს გინგივიტია თუ პაროდონტიტი და ამის მიხედვით დაგეგმავს მკურნალობას. და საიმედო ის არის, რომ იკურნება ორივე, გინგივიტიც და პაროდონტიტიც. აი, აქაც არის ერთი ნიუანსი, მინდა ვთქვა, იყო ადრე ესეთი შეხედულება, რომ ქირურგია იყო საშიში, ამიტომ ყველა ირჩევდა კონსერვატიულ მეთოდებს. ეს დღესაც შეიძლება დღესაც არის ეს ფობია და ოღონდ ქირურგია არა და სიტყვა ქირურგი უკვე რაღაცა ეშინიათ. ხო, ურჩევნია პაციენტს, რომ აი ეს ქრონიკულში გადასული ანთება დასხივებით, სავლებით, რაღაცით ფიქრობს, რომ თითქოს ქირურგია საშიშია და ქრონიკული ანთება არ არის საშიში, არა და სინამდვილეში. ქრონიკული ანთებითი პროცესი, ეს პირისღრუში მიმდინარეობს თუ კანზე თუ ფილტვზე თუ სხვა მიდამოში, ერთნაირ იმუნურ პასუხს იწვევს ჩვენი ორგანიზმისგან, ანუ მუდმივ ბრძოლაშია ორგანიზმი და სტრესის ქვეშ არის, რომ ებრძვის ამ ანთებით პროცესს და ეს ასუსტებს მერე ყველაფერს. ასევე არსებობს უკვე ძალიან დადასტურებული კვლევები, რომლითაც პაროდონტოპათოგენური ბაქტერიები აღმოჩენილია სისხლის საერთო მიმოქცევაში, მათ შორის გადის პლაცენტარულ ბარიერს, იწვევს ნადრევ მშობიარობას, მცირე ნაყოფის დაბადებას, გულის კუნთშიც კი აღმოჩენილი და მიოკარდიუმის დაავადებების ერთ-ერთ რისკ ფაქტორადაც არის გამოვლენილი, ასევე დიაბეტის მართვაში უშლის ხელს ენდოკრინოლოგებს, აი თუ პირისღრუ არ არის მოწესრიგებული, სხვადასხვა პრეპარატები და დიეტა ისე ვერ არეგულირებს შაქარს, როგორც როცა იმ შემთხვევაში თუ პირისღრუც მოწესრიგებულია და თან ენდოკრინოლოგის დანიშნულებაც არის. ამიტომ აქ რაღაც აი ერთი ჯაჭვი არის, რომ ჩვენ არ უნდა დავტოვოთ ეს პირისღრუ ცალკე, რომ თითქოს ეს ნაკლებ მნიშვნელოვანი პრობლემა და სხვა ჯანმრთელობის პრობლემები უფრო მთავარია, ორივე მთავარია, იმიტომ რომ ჩვენ ორგანიზმზე ორივე ახდენს გავლენას. კი, ნამდვილად, ჩვენ მაგალითად, როდესაც მუშაობთ კარდიოქირურგიაში, სანამ პაციენტს კარდიოქირურგიულ ოპერაციაზე გავიყვანთ, აუცილებლად ხაზს უსვამთ, რომ იყოს სანირებული პირისღრუ. თუ კი რამე პრობლემა აქვს პაციენტს პირისზე, ჯერ ვუწესრიგებთ პირისღრუს და მერე ვუკეთებთ ოპერაციას, იმიტომ რომ ეს არის რისკი, განსაკუთრებით, როდესაც არის ესეთი ჩარევა. მადლობა ამ მაგალითისთვის, იმიტომ რომ ხშირად პაციენტები ამბობენ, რომ აიცით რა 5 წელია ენდოკრინოლოგთან დავდივარ, რაღაცა ჭარბწონას ვებრძვი, დიაბეტს ვერ ვარეგულირებ, ვერ მოვიცალე კბილებისთვის. ანუ თითქოს მეორე ხალისხო შეიძლება ეს უწყობდეს ამას. და ზუსტად და ვეუბნევით, რომ რატო, აი ეხლა რომ დავიწყებთ კურნალობას, ნახეთ როგორ კარგად წავა ის ზოგადი ჯანმრთელობის ნაწილიც და პირიქით, რა თქმა უნდა, შეიძლება პირისღრუ იყოს იდეალური, მაგრამ იყოს სხვა ფაქტორები, როგორც არის სტრესი, მოწევა, იგივე
ანუ პირის რო არ უნდა იყოს ეს უბრალოდ ვიზუალური მხარე, ამას ძალიან დიდი ეს არის ჩვენი ორგანო, ხო, კბილი არის ქსოვილი. ნამდვილად. რომელიც არასოდეს აღარ აღდგება. ერთ-ერთი ძალიან ჩემთვის ძალიან პატივსაცემი ქსოვილია, იმიტომ რომ მე ამისი აღდგენა არის ძალიან რთული. ხო, ეხლა მან დავიტყვი იმას კიდე რომ პაროდონტოლოგია თვითონ არის დარგი, რომელიც კბილის გარშემო ქსოვილებს მკურნალობს. აი ასე არის ოდონტოლოგია არის, რომელიც ოდონტოს კბილს ნიშნავს და ოდონტოლოგიაზე მუშაობენ თერაპევტი, ვინც კარიეს ბჟენს და ვთქვათ ორთოპედი, ვინც კბილს გადააკრავს და პაროდონტოლოგია არის ამ კბილის გარშემო. ეს არის ძვალი, რასში ძის ჩვენი კბილები და გრძილი, რითაც არის შეფუთული. და თქვენ წარმოიდგინეთ კბილები, რომც დაკარგოს პაციენტმა და დასჭირდეს იმპლანტებით აღდგენა. იქაც უნდა იყოს ჯამრთელი ძვალი და გრძილი იმპლანტის გარშემო, ну იგივე პაროდონტის ქსოვილები იმპლანტსაც ჭირდება, რომ ღეჭვითი ფუნქცია შეასრულოს პაციენტმა. ამიტომ აი ვერ გავექცევით ვერანაირად გრძილის და ყბის ჯამრთელობას. საკუთარი კბილების შენარჩუნება, რომ ნამდვილად ჯობიანების მიერ იმპლანტს ამაზე ორი აზრი არ არის, მაგრამ კბილი თუ ვერ შევინარჩუნეთ, იმპლანტი ხომ ის გვინდა, რომ მინიმუმ დავღეჭოთ, გავიღიმოთ, ვისაუბროთ. იმასაც ვერ შევინარჩუნებთ, თუ პაროდონტის ქსოვილები ჯამრთელი არ არის. ამიტომ რაღაცნაირად მეც გამიხარდება, რომ აღქმა აი ამ პირის ზღვროს ჯამრთელობის იყოს ისეთივე სერიოზული, როგორიც სხვა ორგანოებზე ზრუნვა. და ეს არის კბილები და კბილების გარშემო ძვალი და გრძილი, ეხლა ჩვენი უშუალო საქმიანობა რაც არის. ასევე წეგან გამომრჩა და ვერ დავასრულე ის ამბავი, რომ პაროდონტიტის დაავადება თუ ქრონიკულ ფორმაში გადავიყვანეთ, ეს ნელ-ნელა ზოგად ჯამრთელობას ძალიან აზიანებს. ამიტომ მანდ დგება პერიოქირურგის აუცილებლობა, რომ როდესაც კონსერვატიული მკურნალობა არ არის წარმატებული, მაინც გრჩება ძვალზე ანთება. ეს არის ხოლმე აი ესე ცივანთებას ვეძახით, არა მწვავე, არა მტკივნეული, მაგრამ სულ არის ჩირქოვანი გამონადენი კბილსა და გრძილს შორის სივრცეებიდან. ამის დატოვება ესე ხანგრძლივად არაფრით არ შეიძლება. ამიტომ არსებობს ესეთი გაიდლაინი, რომ კონსერვატიული მკურნალობიდან 3 თვის თავზე თუ არ ვიღებთ იდეალურ გაჯანსაღებას, აუცილებლად ერთვება საქმეში პერიოქირურგი. და ქირურგიაში არის ორი გზა ხოლმე. არის რეზექციული ქირურგია, როცა უბრალოდ დაავადებულ ქსოვილებს მოვაჭრით, აი მაგალითად ტონზილექტომიას რო შევადაროთ, ხო, ანთებადი გარკვეული ქსოვილები მოიხსნა და დარჩა მხოლოდ ჯანმრთელი, ერთი ესეთი მიმართულებაა. ამიტომ ხსნით იქანთებით გრძილს, ძვალს ვაცილებთ და ვაჯანსაღებთ. აქაც ვიღებთ გამოჯანმრთელებას, მაგრამ ვიზუალი იცვლება. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ უკვე ადამიანი უკვე დაპატარავებულია ეს გრძილები. უკვე იცვლება და რა თქმა უნდა, როდესაც და მეორე არის უკვე რეგენერაციული ქირურგია. აი, რას გვეტყვით რეცესიაზე? აი, ძალიან კარგია ესეც რომ ვახსენეთ, იმიტომ რომ აი რეგენერაციული ქირურგია არის დღევანდელი 21 საუკუნის ქირურგია, ძალიან დახვეწილი. ეს არის მიკროქირურგია, მუშაობთ გადიდებით, სპეციალური განათებით, მიკროქირურგიული ინსტრუმენტებით, ძალიან ატრაუმულია. ისა რომ პაციენტებს ატრაუმული, ანუ ნაკლებ ტრაუმული რომ გაიგოს ჩვენმა. აი ნაკლებად გრძნობს პაციენტი სახლში, რა გააკეთა ქირურგმა. არ აქვს შესიება, არ აქვს ტკივილი. ზოგი ამბობს, რომ მეტკივილ გამოყუჩებელი არც დამილევია. მიუხედავად იმისა, რომ დავუნიშნეთ. აი ეს არის დამსახურება იმ ტექნოლოგიების, რაც ახლა შემოვიდა ამ პერიოქირურგიაში და ჩვენი პერიოქირურგიის მიზანი არის, რომ შემცირებული ქსოვილი ეს იქნება რეცესიის გამო მაგალითად. აი რეცესია რა არის? რეცესია არის, როცა გრძილი პატარავდება ზომაში და შიშულდება კბილები. და კბილი უფრო დაგრძელებული ჩანს. აი ფესვები გაშიშვლებულია. ეს არის რეცესია. ზოგი ამბობს, რომ აი დრაკულას კბილებს ეძახის, ხო გრძელია შვები. აი როცა უკვე დაგრძელდა კბილი, გრძილი და პატარავდა, ეს არის რეცესია. და ამ დროს ჩვენი ასე ვთქვათ რეგენერაციული ქირურგიის მიზანია რომ აღვადგინოთ ეს ქსოვილი. გადავნერგოთ, გრძილი გადავნერგოთ, ძვალი გადავნერგოთ და დღეს არის უკვე იმდენად კარგი მეთოდები, რომ დაახლოებით 100-დან 95%-ში რეგენერაცია არის წარმატებული. აი პაციენტები ყველაზე ხშირად რა შეცდომებს უშვებენ, როდესაც პირის ხრუსმოვლას და გრძილის მოვლასთან გვაქვს საქმე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ურჩიოთ ჩვენს მაყურებელს. ერთი უკვე ვახსენე, რომ დრო არ მოდიან დროულად და ეს არის ერთ-ერთი შეცდომა, ამაზე აღარ ვისაუბრებ. მეორე არის, რომ აქვთ იმედი, რომ გინგივით და პაროდონტიც, ანუ გრძილების ანთებას უმკურნალებს მედიკამენტით და თვითონ. აი მაგალითად ანტიბიოტიკით, სავლებით, რაღაც მალამოთი.
მე როგორც ექიმი ძალიან წინააღმდეგი ვარ ანტიბიოტიკების ან თვითნებურად მიღება არის დაუშვებელია ნებისმიერ სიტუაციაში. და მით უმეტეს როცა დღეს არსებობს 100%-იანი დასტური იმის, რომ გინგივიც და პარადონტი ციწვებს ბაქტერიული ბიოაკი, რომელსაც ვერ შლის ვერანაირი ქიმიური შემადგენლობა. ვერც კბილის პასტა, ვერც სავლები, ვერც ანტიბიოტიკი, რაც არ უნდა დავლიოთ და გამოვივლოთ, ამ ბაქტერიებს ჩვენ ვერ უკლავთ. ერთადერთი მექანიზმი მათი დაშლის არის მექანიკური მოცილება. და მექანიკური მოცილება ხდება ექიმთან ულტრაბგერის საშუალებით. კი ბატონო. და უკინეულოდ და აბსოლუტურად ატრავმოთ, ანუ ტრავმა არა და ტკივილს არ შეიძლება. ამიტომ არის შეცდომა, რომ დავიწყოთ ჩვენ თვითონ მკურნალობა, ამაში დავხარჯოთ თანხები. დრო და გავიდეს ის პერიოდი, როცა შეგვეძლო, რომ 100% გამოგვეჯამრთელები. თავარი მესიჯი საზოგადოებისთვის. აი რა იქნება თქვენი თავარი მესიჯი საზოგადოებისთვის? ჩემი თავარი მესიჯი იქნება, რომ პირის ზღვის მოვლა იყოს ისეთივე ჩვეულებრივი ამბავი, როგორც არ ვიცი, წერა კითხვის შესწავლა მაგალითად და ყველამ რომ დავიცოდეთ ესე მოვა. სკოლაში სიარული, რომლის გარეშეც წარმოუდგენელია 6 თვეში ერთხელ სკრინინგი და არ მივატოვოთ უყურადღებოთ ის სიმპტომები, რაც აი ორგანიზმი რო განიშნებს, რომ აი აუცილებელია ყურადღების მიქცევა, იმ წუთში მივმართოთ სპეციალისტს. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით დღეს ჩვენი სტუმარი. გისურვებთ ბევრ გამოჯანმრთელებულ პაციენტს და მშვიდ სამუშაო გარემოს. დაგემშვიდობებით ქალბატონო ლალიკო. მე კი მხოლოდ ერთი კვირით გემშვიდობებით, ყოველ ოთხშაბათს ტრადიციულად შევხვდებით ჩვენ სტუდიაში. გისურვებთ ჯანმრთელობას.